უკვე უახლოვდება ალბათ არჩევნები ნაზალადევის რაიონში. არჩევნები. ჩვენ თითქმის შემოვიარეთ ყველა ქუჩა. თლიანი პრობლემა ვიცით ნაზალადევის რაიონში, რომ ეს პირველი პრობლემა არის დასაქმების პრობლემა, სოციალური პრობლემა, გზების პრობლემა, კომუნალური პრობლემები, კიდე სხვადასხვა პრობლემები, რომელიც არის აუცილებელი გადასაწყვეტი ჩვენ ნაზალადევის რაიონში. მე ორი სიტყვა მინდა თქვა, რომ დიდი მადლობა ჩემ გვერდით, რომ იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც ჯერავთ და ნამდვილად ჩვენ გავაკეთეთ ბევრ სასიკეთო საქმეებს მომავალში. ჩვენ არ დარჩება ჩვენი ის სიტყვები მარტო ქაღალდზე, ნამდვილად საქმეები დავამტკიცებთ, რომ ჩვენ შევძლებთ ნაზალადევის რაიონში სხვანაირი გულის ჩადგმას. ადრე ნაზალადევის რაიონი იყო მუშათა რაიონი, დღეს კიდევ უმუშევართა რაიონი არის ჩვენი ნაზალადევის რაიონი. ყველაზე დიდი გაჭირვება რაც არის დღეს საქართველოში და თბილისში, ეს ნაზალადევის რაიონში არის ეს გაჭირვება, რომელიც რომ არანაირი ყურადღება არ არის. არც ერთ მერიიდანაც არ არის ყურადღება, არანაირი ყურადღება არ არის დღეს ჩვენი ხალხის მიმართ. ჩვენ ვეცდებით, რომ ყველანაირად ავმუშავდეთ. გავაკეთოთ ის საქმეები, რომელსაც ყველა ოჯახს შეეხება, თითქმის რომ ერთი ადამიანი მაინც რომ დავასაქმოთ ყველა ოჯახში. მომავალში ალბათ თქვენ თვითონ დაინახავთ, რომ ჩვენ შეიძლება სიტყვებით ისეთი ორატორები არ ვართ, მაგრამ საქმეებში დამერწმუნდეთ, რომ ნამდვილი ორატორები ვართ ჩვენ, რომლებიც რომ შევძლებთ, რომ დავამტკიცოთ საქმეებით. ორი სიტყვა კიდე მინდა ვთქვა, რომ რა ვიცი, ყველა თემქელებს, ნახალოკელებს, ლოტკინელებს, ჯაველებს, სანზონელებს, ყველას დიდი მადლობა, რომ მენდეთ, რომ ჩემ გვერდზე რომ დადექით და ჩემი დიდი ჯგუფი და ჩემი ალბათ აზრი, რომელიც რომ აი დღეს ბევრი ხალხი იზიარებს და ბევრსაც წამს და ჯერავს, რომ ეს საქმეები არის საჭირო, რომ გავაკეთოთ ჩვენ ნაზალადევის რაიონში და მთელ საქართველოში. თუ არის კითხვები, გთხოვთ, რომ დამისვათ. ჩემთვის უფრო იოლი იქნება. მე მეკითხება შეკითხვა, ინტერნეტ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მოკლედ ეჭვი შეიტანეს თქვენს დამოუკიდებელ მაჟორიტარო დეპუტატობის კანდიდატურაში, ესე რომ თქვა და თქვენს რომ თქვენ ხართ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ნაცმოძრაობის კადრი. თქვენ შეფასება ამ პრობლემასთან დაკავშირებით? მე ერთი მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ცხოვრებაში არ ვიყავი არც ერთ პარტიაში და არც ვაპირებ არც ერთ პარტიაში შესვლას. ჩემი პარტია არის ქართველი საქართველო და ქართველი ერი. მომავალშიც ესე დარჩება. ესე იგი, თუ ირქვავენ ყველანი სხვადასხვა პარტიებს, არქვავენ სხვადასხვა სახელებს, მე ნამდვილად ვიტყვი, რომ ჩვენ ის ხალხი ვართ, რომელიც რომ რეალისტები ვართ და ნამდვილად უყურებ, რომ რეალურად მე შევძლებ თუ არ შევძლებ ამ პრობლემის გადაწყვეტას. მე თუ შევხედავდი, რომ არარეალურად არის ჩემ ხრივ ამ საქმეების გადაწყვეტა, მე არ ჩავერთობოდი ამ არჩევნებში. მე წამს დამჯერავს, რომ დღეს თქვენ დამინახეთ და 23 წელი უკვე თითქმის ცხოვრობ რუსეთში და დიდი შეხება მაქვს რუსეთთან. მე არასოდეს არ ვიყავი არც ერთ პარტიის წევრი, არანაირი ურთიერთობა არ მქონდა და მომავალშიც ალბათ მარტო ჩემ ქართველ ერთან და ჩემ საქართველოსთან მექნება ურთიერთობა და ჩემი პარტია თქვენ დარჩებით ყოველთვის. რამდენიმე წუთის წინ აქ იყვნენ ასევე პოლიტპატიმრები, რომლებმაც განაცხადეს ბატონ სოსომანჯავიძეს დაუჭერს მხარი და თქვათ უარყვეს ის განცხადება, რომელიც რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების ოფისში გაკეთდა, კერძოდ იმასე, რომ ისინი გააკეთეს მოკლედ რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების ოფისში განცხადებას, რომ პოლიტპატიმრები მხარს უჭერენ ქალბატონ თამარ კორძაიას. დღეს იყვნენ ნაწილი მოსული პოლიტპატიმრების, რომლებმაც თქვეს, რომ ისინი ემიჯნებიან ამ განცხადებას, არ უერთდებიან და რომ ისინიც მოაზრებულები იყვნენ იმათ შორის, ვინც დაასახელეს ოცნების ოფისში. თქვენ რა შეფასება გექნებათ ამ განცხადებაზე? ან თქვენც ხართ ასევე ყოფილი პოლიტპატიმრები, უერთდებით თუ არა თქვათ იმ განცხადებას, რომელიც ქართული ოცნებაში გაკეთდა, ან დღევანდელ განცხადებებს? ეს ხვის მაგალითად უძველეს ვის უერთდება და ვინ
ადამიანს უჭერთ ხა ზვიადის, იმიტომ რომ ძალიან წესიერი ადამიანია და მართლა კარგ საქმეებს გააკეთებს. მთლიანად ნაძალადევის რაიონისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოსთვისაც ძალიან სასარგებლო იქნება ეს ადამიანი ყველანაირად. რაც შეეხება რომ მოიაზრებიან თვითონ ნაციონალური მოძრაობიდან, როგორც ჭორებს ავრცელებენ, ხო? ეს არის ძალიან დიდი ტყუილი. არც ერთ პარტიაში არ ყოფილა ეს ადამიანი და ეს ადამიანი სად ნაციონალებთან რომ მოიაზრებოდას ეჭვის დონეზე მაინც ჩემი განმოსახედიდან, ხო? გამორიცხულია, იმიტომ რომ მე იმათ დამიჭირეს. შეთითქმეს რაღაცა ტყუილი ბრალდებები და 3 წელიწადნახევარი ციხეში გავატარე და ბიზინა ივანიშვილის წყალობით უფალმა გვიხსნა მთელი ერიდო, აი ეს სატანები აღარ არიან რა ჩვენ გვერდში და რა ვიცი, ზვიადი კიდე ერთ-ერთი არის საქართველოსთვის, რომელიც ნამდვილად ძალიან ბევრს გააკეთებს სასიკეთოს და კერძოდ ჩვენი რაიონისთვის. მე მაგ რაიონში ვარ დაბადებული და გაზრდილი, ნახალოუკელი ვარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გავიმარჯვებთ რა. ჩემთან ერთად სამწუთას აქ ზაზა არის გვიმრაძე. ვინც აქ არ არის, რა ვიცი, ზაზა აქ არის გვიმრაძე, ყოველ შემთხვევაში ვინც აქ ავთ რა. ყოფილი პოლიტპატიმრები. ჩემი მერავი მაისურაძე. ბატონ თუ შეიძლება სამხალხო საზოგადოების განვითარებამ ჩაატარა გამოკითხვები, სადაც მეოთხე ადგილზე არის, მეოთხე ადგილზე ბრძანდებით. თუ შეგიძლიათ გითხრათ ენდობით თუ არა ამ გამოკითხვას და თუ გაქვთ თქვენი პირადი დიახ. თუ გაქვთ პირადი, თუ ჩაატარეთ პირადი კვლევები და თუ შეგიძლიათ გითხრათ თქვენი რეიტინგის შესახებ როგორია. ერთს ვიტყვიან, ნამდვილად. მე ტყუილად არა ვთქვი, რომ მე რეალისტი ვარ. დღეს ალბათ ყველა თავის რეიტინგს მაღლა და მაღლა უნდა რომ აწიოს. მე არ მინდა ორი სიტყვით რო თქვა და ან კიდე ვიტრაბახო, ან კიდე რაღაც სიტყვები რო თქვა. 27-ში თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ ნაძალადევის რაიონმა უკვე დიდი ხანი უკვე გადაწყვიტა, რომ ვინ უნდა იყოს ნაძალადევის რაიონის დეპუტატი. ერთი კანდიდატი ვარ მე, რომელიც რომ ნაძალადევში ვცხოვრობ, ადგილობრივი ვარ, ნახალუკაში ვარ დაბადებული, ჯავზე დავიწყე ცხოვრება, თემქაზე დღესაც აგძელებენ ჩემი მშობლები ცხოვრებას და მე კიდე იმიტომაც ხაზ გაუსმევ, რომ მთელი პრობლემები, რაც ეხება ნაძალადევის რაიონში, 90% ჩემი ნათესაობა, მეგობრები და ყველანი იქაც ცხოვრობენ. და იმიტომაც ალბათ ამირჩიეს ხალხმა და იმიტომაც ამთხოვეს, რომ წავსულიყავი და მეყარა კენჭი. დანარჩენი კიდე 27-ში თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ სად არის კიდე სიმართლე და ამ სიმართლით ჩვენ გავიმარჯვებთ. თქვენ თვლით, რომ თქვენი ოპონენტები პრობლემებს არ იცნობენ კარგად ნაძალადევის? მე ვიტყვი ჩემ თავზე, პირველ რიგში. მე არც ერთი ოპონენტისთვის არ მილანძღია, არც ერთი ოპონენტისთვის არ გადამიკრია სურათები, არანაირი შეურაცხყოფა არ მიმიყენებია. ყველანაირი ალბათ თქვენ თვითონ ისმენდით, რომ მარტო ჩემ ხრივ იყვნენ ყველანი განწყობილები, რომ იძახოდნენ რა ყველაფერ ცუცსა, მაგრამ მე მგონი მე მორწმუნე ადამიანი ვარ, 17 წელი უკვე ლოცვაში ვარ და მე ყველას პატიებ ნამდვილად. და ნაძალადევის რაიონის აი ეგ უმეტესობა არიან, სულ ყველა ჩვენ ნაძალადევის რაიონში ვცხოვრობთ, სანზონელებიც არიან, თემქელებიც არიან, ნახალუკელები, ჭაველები, რა ვიცი, ყველა უბნელები არიან, ლოტკინელებიც არიან და თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ ალბათ 27-ში როგორც იქნება და ყველაფერი არის უფლისნება. პირველი მე ხას ჩემ პროგრამა თუ წაიკითხეთ თქვენ, ყველა მიცით, რომ ნაძალადევის რაიონში ყველაზე დიდი პრობლემა არის დასაქმების პრობლემა. მე გამაჩნია ძალიან დიდი ბიზნესი, რომელსაც მე უკვე საქართველოში ბევრ საქმეებს უკვე ვაკეთებ, უკვე დიდ ხანს ვაკეთებ, არ გეგონოთ რომ მარტო დღეს გამოვჩდი და დღეს რაღაც სიტყვებს ვიძახე. არა,
ჩემი საქმიანობა უკვე დიდხანს კეთდება საქართველოში, ძალიან ბევრი დახმარებას უწევ. მომავალშიც ალბათ შეიქმნება საწარმოები, რომელშიც მე ხაზ გაუსმევ კიდე რომ ორატორი ვარ, ნამდვილად ბიზნესში ვარ ორატორი. მე შემიძლია რომ დავასაქმო ბევრი ოჯახები. სხვანაირი სტიმული მივცეთ ჩვენ ნაძალადევის რაიონს და დაუბრუნოთ ის სახელი, რომელიც სახელიც ჰქონდა ადრე ჩვენ ნაძალადევის რაიონს, მუშათა რაიონი. ყველა ოჯახი ალბათ ნაძალადევის რაიონში მუშაობდნენ ადრე, და არაფერი გაჭირვება არ ჰქონდათ და სტუმრის მიღება იყო თუ ქორწილების გადახდა და ნათლობა და რავი, კაი სასიკეთო საქმეები უფრო მეტი იყო და უფრო ბევრი იყო ვიდრე დღეს. დღეს უპირატესობა ეძლევა რომ ალბათ ჩვენ უკვე აღარ გვიკვირს რომ ვიღაცა რო იღუპება და გვიკვირს რომ ქორწილი ვიღაცა რო ქორწილი ხდება ჩვენ უბანში და საერთოდ საქართველოში. ჩემი დამსახურებები საქართველოს მიმართ თქვენ შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ 88 წლიდან პირველი შიმშილობა რო იყო მე შიმშილობდი 9 აპრილს რო დახოცეს ჩვენი ახალგაზრდობა მე განვაცხადე უარი საბჭოთა კავშირის ჯარში მსახურობაზე და შიმშილობა გამოაცხადე და მივახციეთ რომ საქართველოში დარჩნენ ქართველი ახალგაზრდები 90 წლებში რაჭა საჩხერეში რომ მოხდა მიწისძვრა ვიყავი ჩასული უბრალო ადამიანი მოხალისეთ და ვეხმარებოდი ჩვენ ქართველ მოსახლეობას 92 წელში აქ მეომრები არიან ჩემ გვერდზე ჩემი ძმები და ჩემი მეგობრები 92 წლიდან მეც აფხაზეთში ომობდი არ მინდა ეხლა ბევრი კიდე ის საქმეები ჩამოვთვალო რომელიც რომ მე მერიდება ყველანაირად მერიდება რომ მორწმუნე ადამიანს არ აშვენია რომ იტრაბახოს და თავისი ალბათ საქმეებით მე დაგიმტკიცებთ მომავალშიც რომ თქვენ დაინახავთ რომ როგორ სხვანაირად წავა სტიმული ნაძალადევის რაიონში და სხვანაირად აეწყობა ცხოვრება. ერთი ორი სიტყვით მინდა რომ ჩვენ გარშემო არის ოცნებიდან წარმომადგენლები რომლებიც რომ ადრე ოცნებაში იყვნენ ჩვენ გარშემო არის ბევრი პარტიის წარმომადგენლები და არის კიდე წარმომადგენელი რომელიც რომ ზურა ქადაგიძე რომ მოხსნა თავის კანდიდატურა და ალბათ ისინი იტყვიან ახლა ორი სიტყვას თქვენი ნებართვით რომ რატო გადაწყვიტეს ამ ადამიანებმა რომ ჩვენ გვერდზე რო იდგნენ ბატონი ჯიმშე ალბათ თქვენ დაიწყებთ და ტაბატაძე დავიწყოთ ბატონ ზვიადის გვერდში ვდგევართ ძალიან ბევრი ყოფილი ოცნების კოალიცია ოცნების წარმომადგენლები წევრები ალბათ რაც ხალხი ყავს გვერდში მჭერი ნახევარზე მეტი ვინც ვიყავით ქართულ ოცნებაში გადმოვედით ბატონ ზვიადისთან მე მინდა შევეკითხო იმ კანდიდატებს ვისაც ნაძალადევის დღესდღეობით მოგება უნდათ და კენციყრიან მინდა შევეკითხო თუ ყოფილან ისინი როდისმე მანამდე ნაძალადევში ნახალუკაში თუ გაუვლიათ მიუდგომელ ადგილებზე ქუჩებზე ვიცით ჩვენი ეს ქუჩები სად არის თემქაზე თუ ყოფილან მანამდე ეხლა რომ მოვიდნენ და მოგებას აპირებენ და ხალხის პრობლემაზე რომ ლაპარაკობენ მაგ პრობლემები ჩვენ ცხოვრობთ თვითონ ზვიადი ცხოვრობს ზვიადის შობლები ცხოვრობენ მაგ პრობლემები და ესენი დღეს ამბობენ და ხალხს პირდებიან რაღაცებს თუ დაურგიათ ნაძალადევის რაიონში ერთი ნერგი მაინც თუ მიუღიათ რამეში მონაწილეობა ეკლესიაში თუ შესულან ესო დადიან და აპიარებენ თავიანთ აქციებს თვითონაც კარგად იციან რომ ვერაფერს ვერ გააკეთებენ იმას ქახნებს ვერ ამუშავებენ ხალხს სამსახურს ვერ მისცემენ ეს ძალიან დიდი ტყუილია და არ მინდა რომ ხალხი მოტყუდეს ნახალუკელი ნაძალადევის მაცხოვრებლები მოტყუდნენ და აირჩიონ სხვა ვიღაცა კარგია კი რა თქმა უნდა პოლიტიკოსები საჭიროა მაგრამ ძალიან ბევრი არიან დღესდღეობით პარლამენტში პოლიტიკოსები და იურისტები თავად დამეთანხმებით ჩვენ დღესდღეობით გვჭირდება ნაძალადევში ბიზნესმენი რომელიც ცხოვრობს დაიბადა მისი ოჯახი ცხოვრობს ნაძალადევის რაიონში მისი ნათესავები ცხოვრობენ რომელიც რეალურად შექმნის სამუშაო ადგილებს აამუშავებს იმ ქარხნებს და დაამყარებს ურთიერთობას ჩვენ გვერდზე თქვენ ქვეყნებთან ძალიან ბევრი ხალხი უჭერთ ზვიადის ჯიტიშვილს ყოფილი ოცნების წარმომადგენლები ჩემის დამადობით ძალიან ბევრი არის ჩემო კარგად არის მეტი თქვა ამეთ
ვილაპარაკო ხო? ჩემი აზრით. თოდაძე ჯუმბერი. მოგესალმებით. საუბრობ ნახალუკელი ვარ. მიხელი მესხის ქუჩაზე ვცხოვრობ. იყო ისეთი სიტუაცია, ვიყავით მეგობრები ზურაბ კადაგიძესთან, ჩვენს მეგობართან, რომელმაც მოხსნა კანდიდატურა და დარჩენილ კანდიდატებში ამოვარჩიეთ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ზვიად ჩიტიშვილი არის ჩვენთვის მისაღები ადამიანი, მართალი ადამიანი, მართლმადიდებელი ადამიანი, სწორი ადამიანი და მთელი ახალგაზრდობა ის ძალა რაც ვიდექით ზურაბ კადაგიძესთან გადავიდით ზვიად ჩიტიშვილთან. და ჩვენ გვაქვს იმედი ამ ადამიანის, იმიტომ რომ სწორი და მართალი ადამიანია და უდგავართ მთელი ენთუზიაზმით გვერდში. გავიმარჯვებთ 27 აპრილს. დიდი მადლობა და გაიხარეთ და მეტი ფარული.